Olimpiada კარიერაში ყველაზე მნიშვნელოვანი ტურნირია სპორტსმენისთვის, არც მე ვარ გამონაკლისი, მაგრამ სხვა მონაწილეებისგან განსხვავებით, ბევრად მეტი მაქვს მოტივაცია იქიდან გამომდინარე, რომ ჩემს ქვეყანაში ტარდება ეს ღონისძიება. მინდა ვთხოვო შემოგვიურებს, რომ აქტიურად დაგვიჭირონ მხარი და ჩვენი მხრივ მაქსიმუმს გავაკეთებთ სასრიული შედეგის მისაღწევად. გუნდური ტურნირი თვითონ სხვა დატვირთვას ატარებს, რადგან მარტო შენად თამაშობ და შენთან ერთად ჩემი გუნდის წევრებიც იბრძვიან. საკმაოდ დიდი ხანია ერთად თამაშობთ ბიჭები. ეხლა ახალი გუნდის წევრი გვეყოლება ჩვენ ბულგარელი ივან ჩეპარინოვი. ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ შევეწყობით და ერთად შევეცდებით სასრიული შედეგის მიღწევაში.